აქვს Skype-ი ჩართვა. მოგესალმებით, გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, გმადლობთ ჩართვისთვის. გაგვეცანით? ჩვენ გახლავართ შიშველი თეატრი. მოგიყევით თქვენი თეატრის შესახებ, თქვენი პროექტის შესახებ. მას ქვია შიშველი თეატრი, რატომ ეს სახელი, როდის დაარსდით და როგორ მოხდით? რას ნიშნავს ეს სახელი პირველ რიგში? ეს ისეთი რთული კითხვა და კითხარ და იმიტომ რომ არასოდეს არ არის საკმარისი განმარტება და მოკლე განმარტება ამისი არის ის რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ შიშველი ხელებით, მაგრამ შიშველი ხელების თეს ვარ დავაკეთებთ, ხელები ამოვიღეთ და შიშველი თეატრი დარჩა. თქვენი სპექტაკლის შესახებ იქნებ მოგიყვეთ? არსებობთ ერთი 10 წელია უკვე და მოგწოდოთ და გვაქვს სპექტაკლები ნებისმიერ სივრცეში, ინტერიერში, ექსტერიერში, სხვადასხვა მოცემულობის სივრცეებში და ახლა ბოლოს ქონდა პრემიერა ეჟენიონესკოს ორთა ბოდვის მიხედვით. მე ახლა ძალიან მწუხარ რომ ნინო ბაშაროვი არის ახლა და აქ ჩვენთან ერთად არის, თორე ნინო გამიკეთა ამ სპექტაკლისთვის სპეციალურად მუსიკალური ნომერი, ერთი ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი და ფიქრობ რომ სპექტაკლს უხდება და სპექტაკლი გავაკეთეთ სათხრელი, უკვე ზუსტად რომ ვთქვა, სათხრელი ქონდა ის რომ ყველაფერი რაც მსოფლიოში ხდება ხდება ალბათ იმიტომ რომ ადამიანებმა დაკარგეს ურთიერთობის უნარი და მათი ურთიერთობა დაემსგავსა ბოდვას. საყვარისია. და კიდე განგი ისტორიას ადამიანი არ იყენებს, დაგროვილი ისტორიას უკვე. არაფერს არ ვსაუბრობ. და ერთი და იგივე მეორეც და სულ ვართ აი ასეთ ბოდვურ ურთიერთობაში. მაყურებელმა ნახოს უახლოეს მომავალში ეს სპექტაკლი, სად შეგვიძლია? ან ინტერნეტში სად გადავნოთ თვალი? აი ინტერნეტში ჩვენ უნდა გადავნოთ თვალი შიშველი თეატრის გვერდზე, ეს ერთი, მეორე Facebook გვერდზე, მეორე ჩვენ თეატრს არ აქვს სტაციონარი, იმიტომ არა რომ ყარიბები ვარ და სტაციონარი არ ვარ, მიდგომობს ესე. მაგრამ სამაგიეროდ არის უამრავი კეთილი ადამიანი, პროფესიონალს გულისხმობ, რომლებიც გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ მათ თეატრებში გავმართოთ სპექტაკლი. ან სხვადასხვა ექსტერიერში. ეხლა მაგალითად ჩვენ ჩართვას ვაწარმოებთ თუმანიშვილის თეატრის ფოიეში. და მადლობა ამ თეატრს. და მადლობა ამ თეატრს ამისათვის და მომავალი სპექტაკლი აი ეს ორთა ბოდვა იქნება სავარაუდოდ ამ თეატრში სადღაც იანვრის ბოლოს თებერვალში. მაგრამ ზუსტი თარიღი და განრიგი იქნება აუცილებლად შიშველი თეატრის Facebook-ის. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ ამდენ წელს, ამგვარ წელს კი გავაზიარებ ჩვენს Facebook გვერდზე, იმისთვის რომ დაგიკავშირდნენ ჩვენი მაყურებლები და თვალი ადევნონ თქვენს სიახლეებს. კონტაქტი მათთან და რა თქმა უნდა კალენდარის ნახვა, თქო, როდის იქნება სპექტაკლი.